სვისი ბწკინვალე და სისხლი მასში გამღამობით როგორ ირევა მე ეკლიანი მავთული ვარ საზღურა ცხინვალის და უპატრონო დარჩენილი ოჩამ ჩირე ვარ აჰა ეს თქვენი მონასტრები ზურგი ვუქციოთ და გზაც რომელიც არსად მიდის უფრო მოკლე ჩანს თუ ქართველობის ინსტრუქცია გვაქვს უფუნქციოდ თუ ერთადერთი ფუნქციაა თავი მოგვეჭრას ჩვენ ჩამოსხდებით ვისაუბრებთ და გამოხშირავთ ონგამოვლილი დალეცილი ძვლებიდან ვარდით და ახალ ჭრილობებზე ასვლ ოხშირავს ჩავარდეთ დილით ამოწვერილ ბალახის ცვარში რადგან ბალახზე ფეხში შველამ თუ არ ვიარეთ რა მამული რა ენა რა პარტია წესი იქნება წესი იყო წესი არის რომ შვილებს თქვენი ტემლის ჭამა არ გვეპატია და მოგვეკვეთა კბილებივით ყველა ოცნება თავისუფლება აღარ ნიშნავს თავი განაგო რომ რუსთაველის პროსპექტიდან მოძღვნონ გოსტნებმა მჭერმეთ ყველებით ყურმოკრულ და სადღაც განაგო ნაფორიზმებით რომ ხელი ხელს ბანდა კვიცი კი გვარზე დახტო და ხარი ხართან უნდა დაგვება ქალაქში რომლის სახელია ბოშათა ცირკი ჩვენ ვიზრდებოდით სახაფანგეთ შიერ თაგვებად რადგან გამხმარი ნამცეცებით გაზრდილ თაობას გამხმარი პური სანატრელი ქონდა მესწილად დიახ ეს დიდი ცირკი არის სანახაობაც უკვე რამდენი ეპოქა აღარ შეცვლა და მებით ასე ისტორიის გალერეაში პერსპექტივები ციტელ ციგნის მორიგ წევრებად მე მახსოვს ცრემლი საქართველოს როგორ შეაშრეს და თქოს კუდრებისთვის დიაგნოზი არის წერება და ვეძებ თვალებს ანთებულებს სხვისი წინვალით ჩავხედო სისხლი გამღამობით როგორ ირევა რადგან მე ეკლის მავთული ვარ საზღვრად ცხინვალის და პატრონო დარჩენილიო ჩამჩირეო.